დაღუპული გმირები დღეს ასევე ქუთაისში, საბრძოლო დიდების ეროვნულ მუზეუმში გაიხსენეს. შეხვედრა მრავალ პროფილური არასამთავრობო ორგანიზაცია პროგრესული თაობის ორგანიზებით გაიმართა. ღონისძიებას გარდაცვლილი მეომრების ოჯახის წევრები და სასულიერო პირები დაესწრნენ. ასევე დიდების მუზეუმში გახსენება გავაკეთეთ. სადაც გავიხსენეთ გმირები. ძალიან დიდი სურვილი ჰქონდა, რომ გავეხსენებინა დაღუპული გმირების თანამებრძოლებს, მაგრამ სამწუხაროდ ვერ მოხერხდა სამხედრო ნაწილებში იმ პიროვნებების მოძიება, რომლებიც მათთან ერთად იბრძოდნენ, მაგრამ ჩვენთან იყვნენ დაღუპული ოჯახის წევრები, სამღვდელოება, მეუფე და ის ადამიანები, ვისაც ნამდვილად აწუხებს დღევანდელი დღე. თუ არის ძალიან ტკივნეული ჩემთვის, რა თქმა უნდა, ყველა იმ შულის უზა და საქართველოს უზა, მაგრამ ვერ ვიცი საქართველია და საქართველო ვარს გულიცა ტკინება ამბიჯეზე, რომ აი ვაშკაცები ვიცი ხო შეეწერა ჩემი ძაძაზა, მადლობა უფარს, რა ასეთი გმირები ყავს კიდე 21 საუკუნეში. ჩემთვის ლექსებია კიდე წიგნი დაწერილი აქვს და წაიკითხავთ ამას გადმოცით მუზეუმს და წაიკითხავთ მის ლექსებს, ამბიჯეზე უწერი საქართველოს ისტორია და ცხოვრების ისტორია ყველა.